ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმაზე, რომ არსებობს დაავადებების გარკვეული ტიპები. ახლა კი მოდით კონკრეტულად დაავადებებზე ვისაუბროთ. მაგალითად ავიღოთ პირველ რიგში ინფექციური დაავადებები, რომლებიც ასეთი გახშირებულია ჩვენს გარშემო. ინფექციური დაავადებები წელიწადში საშუალოდ 10-12 მილიონ ადამიანს იწირავს, რაც წარმოუდგენელი ციფრი არის. არსებობს ოთხი ნაირსახეობა, ესენია ვირუსული, ბაქტერიული, სოკოვანი და პარაზიტული ინფექციები. მათი გავრცელების გზები ძირითადად არის ჰაერწვეთოვანი, კონტაქტით, სისხლით, შეიძლება მწერების მიერაც იყოს გადატანილი, ან თუნდაც საკვებში ან წყალში აღმოჩნდეს. მთავარი თავდაცვის მექანიზმი ინფექციებთან ბრძოლის არის ჰიგიენა. ეს ჩვენ 2020 წელს ყველამ ძალიან კარგად გავიარეთ. ამიტომაც ნუ დაგვავიწყდება რამდენად მნიშვნელოვანია ხელების დაბანა და რამდენად დიდი როლის შეტანა შეუძლია ამ მარტივ საქმეს ჩვენ ცხოვრებაში.